გამარჯობათ, მე ვარ მარიამ დარაშვილი, პირველი კლასის მოსწავლე და ძალიან მიყვარს კითხვა. მე წიგნებიდან საინტერესო რაღაცებს ვიგებ. დღეს მე წაგკითხებთ ქოთქოთას ქოლგას. ქათმების ქალაქში ხის ქოხები იდგა. ქოხში ქათმები შვიდად ცხოვრობდნენ. მხოლოდ ერთი ქათამი არ იყო, შვიდი ქოთქოთებდა და ქოთქოთებდა. იმდენს ქოთქოთებდა, რომ ქოთქოთა შეარქვეს. ქოთქოთა მთელი დღე რაღაცას ქეკავდა. თან ქეკავდა, თან ქოთქოთებდა. რასაც იპოვიდა ქოხში მიარბენინებდა. თან ისე ქოთქოთებდა. რა არ იყო ქოთქოთას ქოხში? ქილა, ქოთანი, ქოლგა, ქამარი. ქათმები ქოთქოთას დაცინოდნენ. ნახეთ ქოთქოთას ქონება. თქვენ იცინეთ, მე კი იქნებ გამომადგეს. ქოთქოთა ქოთქოთებდა. ერთხელ ქათმების ქალაქში ქარბორბარა დატრიანდა. ქარბორბალმა ქოხების სახურავი მოიტაცა. ზაში აიტაცა. ახლა სხვა ქათმებიც აქოთროდნენ. რა ვუშველოთ ჩვენს ქოხს. ქოთქოთა თავისი ქონება გადაქეკა. ქილა, ქოთანი, ქოლგა, ქამარი. ქოთქოთა დაფიქრდა. რა ვქნა? უცებ რაღაცა მოიფიქრა. მოვიფიქრე, ქოლგა ჭირდება. ქოთქოთამ ქოლგა გაშალა და ქოხის სახურავად დაუმაგრა. მადლობა ყურადღებისთვის.